გამარჯობა. გამარჯობა. აბა ერთი ეს გამიტარეთ. კი ბატონო. რადგან თქვენ ხართ მეგობარი ბარათის მფლობელი, შესაბამისად შეიძენთ დაბალ ფასად და დაგიგროვდებათ 5% ბარათზე. ინებეთ? მადლობა. ერთი წუთი. აბა ერთი ესეც გამიტარეთ. ახლავე გავატაროთ. ესეც თქვენი დაბალი ფასი და პლუს 5% ბარათზე. აბა ერთი წუთი კიდე დამელოდეთ. კი ბატონო. აბა ესეც გამიტარეთ. ბატონო, თქვენ შეგიძლიათ მოაგროვოთ პროდუქტები და ერთად გავატაროთ. უბრალოდ ვამოწმებ. მეგობარი ბარათის გატარების შემთხვევაში ერთ პროდუქტზეც დაბალ ფასს ვიხდი? დიახ, რა თქმა უნდა, მეგობარი ბარათის შემთხვევაში თქვენ მიიღებთ ორმაგ სარგებელს, დააგროვებთ 5%-ს თქვენს მეგობარ ბარათზე და მიიღებთ დაბალ ფასებს, როგორც ერთ პროდუქტზე, ისევე ყველა პროდუქტზე. ხუი, რა კარგი, ესე იგი მართალი ყოფილა. ეხლავე. თან აქვე ვცხოვრობ და ხშირად ვდივლი ხოლმე. ძალიან სასიამოვნოა. მოდი გვირილაში, გაატარე მეგობარი ბარათი და ნებისმიერ შენაძენზე მიიღე უფრო იაფი ფასი. დამატებით დააგროვე გადახდილი თანხის 5%. იმეგობრე გვირილასთან. უფრო იაფი, უფრო ახლოს.